მოგესალმებით. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ეს არის ის სლოგანი, რომელთაც ალბათ ყოველთვის უნდა იქნეს სამართლის ძიებაში მყოფი ადამიანის მხრიდან ნაბიჯები გადადგმული. თქვენ იცით, რომ 2006 წლის 2 მაისიდან მოყოლებული ვაზაგაშვილების ოჯახი, ბატონი იური ვაზაგაშვილი იყო და მასთან ერთად ასევე ის ადვოკატები, რომლებიც წარმოადგენდით ამ შემთხვევაში ზურა ვაზაგაშვილის ინტერესების დამცველებს, წლების განმავლობაში გვხვდებოდა არა თანმიმდევრული, მაგრამ სამართლებრივი კუთხით ძალიან მძიმე ბრძოლა ფაქტიურად სახელმწიფო ორგანოებთან იმისათვის, რომ სამართალს მიგვეღწია. თუმცა სამწუხაროდ აღმოჩნდა ის, რომ შიდა ეროვნულ დონეზე ჩვენი ეს სამართლებრივი ბრძოლა და სამართლიანი ბრძოლა არ აღმოჩნდა საკმარისი და 2009 წელს თვარწდები მოხდა საბოლოოდ საქმის შეწყვეტა ეროვნულ დონეზე იმ მიზეზით, რომ სახელმწიფომ ამ შემთხვევაში გულისხმობ 2009 წელს სახელმწიფომ ვერ დაადგინა თუნდაც როგორც მინიმუმ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადაცნობა იმ პირთა ქმედებაში, რომლებმაც კორტების ეგრეთ წოდებული სისხლიანი სპეცოპერაცია ჩაატარა. მე მინდა სამწუხარო ფაქტია, მაგრამ გავახსენო ის შიდა ეროვნულ დონეზე არსებული ის ასე ვთქვათ ეკლიანი გზა, რომელიც გავლაც მოგვიწია როგორც ქალბატონ ციალა შანავასთან, იური ვაზაგაშვილთან ერთად იმისათვის, რომ ჩვენ როგორც მინიმუმ დაზარალებული სტატუსის მინიჭებაზე სახელმწიფოს მხრიდან ყოფილიყო ასე ვთქვათ პოზიტიური გავლენა და დადებითად გადაწყვეტილიყო თუნდაც ეს მცირე დაზარალებული სუფლება მონაცვლის თემა. არა, რამოდენიმე თვიანი ბრძოლა დაგჭირდა იმისათვის, რომ 2006 წლის 2 მაისს კორტების სპეცოპერაციის დროს მოკლული ზურა ვაზაგაშვილის საქმეზე დაზარალებული სუფლება მონაცვლის სტატუსი მიგვეღო. ამას როგორც კი აღნიშნე, რამოდენიმე თვიანი განუწყვეტლივდა, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ბრძოლა დასჭირდა. თუმცა მას შემდგომ, რაც მივიღეთ ჩვენ ეს უფლება, დაზარალებული სუფლება მონაცვლის სტატუსს გულისხმობ, ჩვენ რა თქმა უნდა კანონმდებლობის შესაბამისად გვინდოდა და გვსურდა, რომ გარკვეული წილად საქმეში ჩაგვეხეთ და საქმის მასალებს გავცნობოდით. აქაც სერიოზული წინააღმდეგობას წავაწყდით სამწუხაროდ სახელმწიფოს მხრიდან, ვინაიდან როგორც ქალბატონ ციალას, ასევე თითოეულ ჩვენ ადვოკატებს საქმის მასალების გაცნობის უფლება სამწუხაროდ არ ჰქონდა. მე გულისხმობ მასალების ქსეროგადაღებას, ქსეროასლების სახით, და ქალბატონ ციალას და მათთან ერთად ჩვენ გვიწევდა საქმის მასალების ადგილზე გაცნობა, სადაც ხდებოდა ამოწერა მნიშვნელოვანი დეტალების. ეს ძალიან რთული თემა იყო, ვინაიდან ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერთი მაგალითი რომ ვთქვათ, სასამართლოს სამედიცინო ექსპერტიზა ზურა ვაზაგაშვილის კონკრეტული სასამართლოს სამედიცინო ექსპერტიზის მხრიდან, დასკვნის მხრიდან, რა სახის მრავალჯერადი დაზიანება ჰქონდა ამ ადამიანს მიღებული, ამის ამოწენა უწევდა მშობელ დედას და მასთან ერთად ჩვენ, ეს რა თქმა უნდა ძალიან რთული. ჩვენ დარწმუნებული ვიყავით ჩვენი პოზიციის სიმართლეში. როგორც უკვე აღნიშნეთ, ფაქტურად გუნდი იყო ჩართული აღნიშნული საქმის მომზადებაში, როგორც შიდა ეროვნულ დონეზე, შემდგომში უკვე სტრასბურგზე. ძალიან ბევრი იმუშავა ამ შემთხვევაში ჩვენი კოლეგა ქალბატონმა ნინო ჯომარჯიძემ, რომელიც ძირითადად უძღვებოდა სტრასბურგის მიმართულებას. თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ჰქონდა იმედი იმისა, რომ თუნდაც 14 წლის შემდგომ იზეიმებდა სამართლიანობა, თუ ამას შეიძლება სამართლიანობის ზეიმი უწოდოთ. აშკარა იყო, რომ სახელმწიფოს ხელისუფალთა მხრიდან, ამ შემთხვევაში საჯარო მოხელეების მხრიდან, აშკარად იყო კანონმდებლობის უხეში და არსებითი დარღვევა,
და ისეთი აბსოლუტური უფლების ხელყოფა, როგორც არის სიცოცხლის უფლების ხელყოფა. ამიტომ ჩვენი მოლოდინი იყო ის, რაც დაადასტურა და დაწერა სტრასბურგის სასამართლომ იმ ნაწილში, რომ დიახაც 2006 წლის 2 მაისს კორტების მიმდებარე ტერიტორიაზე სიცოცხლის უფლება ხელყვეს ზურაბ ვაზაგაშვილის. ეს უფლება იქნა სამწუხაროდ ფეხქვეშ გათელილი და ეს დაადასტურა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ. დეტალებზე ამასთან დაკავშირებით ჩემი კოლეგა ქალბატონ ნინო ჯომარჯიძე ისაუბროს, მნიშვნელოვანი განმარტებები გაკეთდა სტრასბურგის ამ გადაწყვეტილებაში, ამიტომ მე მინდა რომ უფრო სრულყოფილი ინფორმაცია მიიღოთ თქვენ უშუალოდ სტრასბურგის აღნიშნული გადაწყვეტილების შინაარსიდან გამომდინარე, თუმცა რაც შეეხება თვითონ კომპენსაციას. იური ვაზაგაშვილის მოთხოვნა და თხოვნა იყო, არის და იქნება ის, რომ მან დაადასტურა საკუთარი შვილის უდანაშაულობა, დაადასტურა ზურა ვაზაგაშვილის უდანაშაულობა, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს ოჯახი დევნის სუბიექტი იყო წლების განმავლობაში. მისი სურვილი იყო, რომ ზურა ვაზაგაშვილი, როგორც მისი შვილის უდანაშაულობის დადასტურება მომხდარიყო, ეს მისი სიტყვებია, თუ იყო დამნაშავე, თუ არის დამნაშავე, მაშინ დაიჭიროთ, დავიჭიროთ და ნებისმიერი კანონ დარღვევი რაღა თქმა უნდა იქნეს სათანადო სახელმწიფოს მხრიდან დაშლილი. თუმცა რატომ უნდა იქნეს ახალგაზრდა ადამიანი ჩაცხრილული ქალაქის შუა ცენტრში? ეს იყო ძირითადი თეზისი, რომლის გამოც ჩვენ წლების განმავლობაში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ვიბრძოდით, ვაგროვებდით ინფორმაციას მტკიცებულებებს, რომელიც ადასტურებდა კონკრეტულ შემთხვევაში ზურა ვაზაგაშვილის უდანაშაულობას და იქ მყოფ პირთა უდანაშაულობას. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ ადამიანი ისე ჩაცხრილეს კორტების, ასე ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიაზე, რომ მისი სახელი და გვარიც არ იცოდნენ იმ პერიოდისათვის. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება. შემდგომში ხდება პირის დადგენა, თუ ვინ იყო, და ეს არის ის დეტალი, რომელიც კიდევ ერთხელ ამახვილებს ყურადღებას. ორჯერ გადადეს პრესკონფერენცია, თუ თქვენ, მე მგონი, ეს ინფორმაცია გეცოდინებათ, იმიტომ რომ მრავალწლიანი ჟურნალისტური გამოძიება გაქვთ, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ შედგენილი გეგმა, ეგრეთ წოდებული, რომელიც ვითომდა სპეცოპერაციის მიმდინარეობის პროცესში გეგმა იყო სამართლებრივად შედგენილი, ასევე ის, რომ ვინ იქნა ჩაცხრილული, ეს მოგვიანებით გახდა ცნობილი სახელმწიფო წარმომადგენლების მხრიდან, რაც თავისთავად მეტყველებდა და მეტყველებს იმ გარემოებაზე, რომ ზურაბ ვაზაგაშვილის ბრალეულობაზე კი არ იყო აქ ფაქტიურად სამწუხაროდ, მაგრამ ნულოვანი ტოლერანტობის ფორმატში ჩატარებული სპეცოპერაცია, სადაც რა თქმა უნდა გარანტირებული უფლება, აბსოლუტური უფლება, სიცოცხლის უფლება ხელყო სახელმწიფოს წარმომადგენლებმა. სამწუხარო არის ის, რომ თითოეული სახელმწიფო მოხელის მხრიდან ჩადენილ მართლწინააღმდეგო მოქმედებაზე ფაქტიურად სტრასბურგში, ევროპის სასამართლოში წარმოადგენს სახელმწიფო არის ამ შემთხვევაში მხარე და სახელმწიფო იღებს ამ პასუხისმგებლობას. ამიტომ მე მინდა ვთქვა, რომ ყოველთვის სამართლიანობის და სიმართლის ძიებას აქვს აზრი, ადრე თუ გვიან ყოველთვის დადასტურდება პირის პირთა დანაშაულებრივი ქმედებების ჩადენის ფაქტი, ასე მოხდა კონკრეტულ შემთხვევაშიც. ამიტომ ალბათ ეს
ეს არის ის მაგალითი, როგორ არ უნდა მოექცეს სახელმწიფო არცეთ და არცეთ შემთხვევაში. არ უნდა მოექცეს სახელმწიფო არცეთ საკუთარ მოქალაქეს, ისე როგორც ეს მოხდა 2006 წლის 2 მაისს. ამიტომ ეს უნდა იყოს გაკვეთილი როგორც ყველა სახელმწიფო თანამდებობისა თუ მოხელის მიმართ. ფაქტია, რომ ჩვენი ბრძოლის შედეგად დადასტურდა ის, რასაც აქამდე დაუდასტურებლად ვიძახდით, რომ ზურაბ ვაზაგაშვილის შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან ხელყოფილ იქნა ისეთი უმნიშვნელოვანესი უფლება, როგორიც არის სიცოცხლის უფლება. ნინო ჯომარჯიძე, საიას იურისტი, ცნობისთვის მაინც მომიცოდეთ. ნინო ჯომარჯიძე. გუშინდელი გადაწყვეტილებით ევროპულმა სასამართლომ ზურაბ ვაზაგაშვილის სიცოცხლის უფლების დარღვევა დაადგინა. სასამართლომ მნიშვნელოვანი განმარტებები გააკეთა წინამდებარე გადაწყვეტილებაში სახელმწიფოს პასუხისმგებლობასთან მიმართებით. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ევროპულმა სასამართლომ ჩათვალა, რომ სპეცოპერაციის დროს შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციელები მოქმედებდნენ ოფიციალური სტატუსით და არა როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები. შესაბამისად, სახელმწიფო შეერაცხება ზურაბ ვაზაგაშვილის მკვლელობას ის ფაქტი. ამავდროულად ევროპულმა სასამართლომ ძალიან ნათლად მიუთითა იმ ხარვეზებზე, რომ რასაც ადგილი ჰქონდა, როგორც მკვლელობის შემდგომ ნაწარმოებ გამოძიებაში, ასევე 2012 წლის შემდგომ განახლებულ გამოძიებაში. რაც შეეხება 2006 წლის შემდგომ დაწყებულ გამოძიებას, სასამართლომ ამასთან მიმართებით მიუთითა, რომ პირველადი საგამოძიებო მოქმედებები, რა დროსაც ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულებები იქნა მოპოვებული გამოძიების ფარგლებში, ჩაატარა შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყებამ. შესაბამისად, ანუ საგამოძიებო მოქმედებები აწარმოა იმ უწყებამ, რომლის თანამშრომლებიც იყვნენ პასუხისმგებელნი ზურაბ ვაზაგაშვილის მკვლელობის ფაქტზე. ამავდროულად სასამართლომ აღნიშნა, რომ პროკურატურის ოფისმა, რომელიც აწარმოებდა გამოძიებას, ყურადღება არ მიაქცია ორ დამოუკიდებელ და ძალიან მნიშვნელოვან მოწმეს, რომლებიც მიუთითებდნენ, რომ ზურაბ ვაზაგაშვილის მანქანის მხრიდან არანაირ წინააღმდეგობის გაწევას პოლიციელების მიმართ ადგილი არ ქონია და სასამართლოს აზრით ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულებები და სწორედ ამ მოწმეთა ჩვენებების შეფასების საფუძველზე უნდა გადაწყვეტილიყო, რამდენად პროპორციული ძალა იქნა ზოგადად პოლიციელების მიმართ მხრიდან გამოყენებული. და სასამართლომ ამავდროულად აღნიშნა, რომ დაზარალებულები არ იყვნენ ეფექტიანად ჩართული გამოძიების ფარგლებში, შესაბამისად მათ დაუსაბუთებლად ეუბნებოდნენ საგამოძიებო ორგანოები უარს დაზარალებული სტატუსის მინიჭებაზე. მართალია, მოგვიანებით აღნიშნული სტატუსი მიენიჭა, თუმცა მალევე გაუქმეს ეს სტატუსი, რის გამოც ციალა შანავა საერთო შესაძლებლობა, რომ გამოძიების შეწყვეტის შესახებ დადგენილება გაესაჩივრებინა შემდგომში სასამართლოში. რაც შეეხება განახლებულ გამოძიებას, სასამართლომ ეს ნაწილი შეაფასა, როგორც მოგეხსენება, 2015 წელს 5 პირის მიმართ ეროვნულ დონეზე დადგა გამამტყუნებელი განაჩენი, მათ შორის ორ პირთან მიმართებით დამამძიმებელ გარემოებაში მკვლელობისთვის იქნა გამამტყუნებელი განაჩენი გამოტანილი და ამ პირებს მიესაჯა 16 წელი, რომელიც ამინისტიის შესახებ კანონის საფუძველზე 12 წლამდე შევიდა. სასამართლომ ყურადღება მიაქცია ამ პირებისათვის დანიშნულ სასჯელს და ამასთან მიმართებით განმარტა, რომ დანიშნული ამ პირებისთვის დანიშნული სასჯელი არ იყო მათ მიერ ჩადენილი დანაშაულის და მათ მიერ ჩადენილი ქმედების პროპორციული და ადეკვატური და ამასთან მნიშვნელოვანია, რომ სასამართლომ ხაზი გაუსვა, რომ ამ პირების მიმართ არ იქნა გამოყენებული საჯარო სამსახურში საქმიანობის აკრძალვა და სასამართლო ხაზს უსვამს, რომ როდესაც სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლების მხრიდან ხდება მსგავსი ტიპის დანაშაულების ჩადენა, მნიშვნელოვანია, რომ მათ შემდგომში შეეზღუდოთ საჯარო სამსახურში საქმიანობა. დამატებით სასამართლომ აღნიშნა, რომ განახლებული გამოძიების პირობებში ზიური ვაზაგაშვილს თავად უწევდა მნიშვნელოვანი მტკიცებულებების მოძიება და საგამოძიებო ორგანოებისთვის მიწოდება, რის გამოც მას მოუწია, რომ გარკვეულწილად საგამოძიებო ორგანოების როლი შეეთავსებინა, რითაც მან რეალურად მისი სიცოცხლე საფრთხის ქვეშაც დააყენა და ეს ფაქტი საბოლოო ტრაგიკული შედეგითაც დადგა, დამთავრდა და სასამართლო ამ მიმართულებითაც
ხაზს უსვამს, თუ რა სავალალოდ რა მძიმე შედეგი შეიძლება მოყვეს, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან არ ხდება სიცოცხლის უფლების დარღვევების ეფექტიანად გამოძიება ეროვნულ დონეზე. Და საბოლოო სასამართლომ ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ მართალია ეროვნულ დონეზე საბოლოო ზურაბ ვაზაგაშვილის მკვლელობის საქმე გაიხსნა და სახელმწიფო მკვლელობა ეროვნულ დონეზე მიღებული გამოთყოლებელი განაჩენით აღიარა, თუმცა მკვლელობის აღიარება დაგვიანებით 9 წლის შემდეგ, რასაც ამავდროულად თან ახლდა საგამოძიებო ორგანოების უმოქმედობა, სასამართლოს აზრით უტოლდება გაჭიანურებულ სამართალს. და რასაც გამისაუბრებთ ამ საგამოძიებო ორგანოზე. კი ბატონო. ანუ პირველი, როგორც აღნიშნე, ამ ადამიანების მიმართ გამოყენებული იქნა ამნისტიის შესახებ კანონი, რის საფუძველზე დაკისრებული სასჯელი შეუმცირდათ და სასამართლო ხაზს უსვამს, რომ როდესაც სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლების მხრიდან ხდება მსგავსი ტიპის დანაშაულების ჩადენა, მნიშვნელოვანია, რომ მათ მიმართ არ იქნას გამოყენებული ამნისტია ან შეწყალება. ამ მიმართულებით საჭირო იქნება შემდგომში ალბათ რეგულაციების მიღება და ასევე მეორე საჯარო სამსახურში საქმიანობის აკრძალვასთან მიმართებით, რომ ესეც გაიწეროს კონკრეტულად ციცხლის სამართლის პროცესში. როდესაც ევროპულ სასამართლოს გამოაქვს გადაწყვეტილება, ის გადაეგზავნება მინისტრთა კომიტეტს, რომელიც ზედამხედველობს, ეს გულისხმობ ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტს, რომელიც ზედამხედველობს გადაწყვეტილების აღსრულების პროცესს და სწორედ მან უნდა განახორციელოს ზედამხედველობა, თუ რას გააკეთებს სახელმწიფო და რას განახორციელებს კონკრეტული გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით. კომპენსაციის, რაც შეეხება კომპენსაციის საკითხს, სასამართლო მორალური ზიანის სანაზღაურებლად სახელმწიფოს დააკისრა 50.000 ევროს გადახდა. ზოგადად, როდესაც ხდება ევროპის სასამართლოს საქმის არსებითი განხილვა, მხარეს ეძლევა იმის შესაძლებლობა, რომ მათ თავად წარადგინოს, თუ რა სითხოვს სამართლიანი დაკმაყოფილების სახით და ამ შემთხვევაში ჩვენ წარდგენილი ქონდა და ვითხოვდით ამ თანხას. სასამართლომ ეს თანხა სრულად დააკმაყოფილა და ასე უნდა აღინიშნოს, რომ სახელმწიფოსაც ამ მიმართულებით არანაირი კომენტარი, რომ თქვა, ეთანხმებოდა ან არ ეთანხმებოდა ამ თანხის დაკისრებას, არ გაუკეთებია.